ე ბიჭო, გამოდი, დროზე სარეცხი მაქვს შესაყრელი. ჩემი გამოვდივარ ხო? გამოვდივარ. ბიჭო, არ დაადგა საშენ. ხო არ გაცდის შენს გემოზე ყავის დალევას. ვერიონ, პური ამოსატანი ჩადი. ხო შემჭამ ამ ქალმა რა უნდა, რა ჯანდაბა უნდა დილიდან. ვერიონ. გისმენ დედის მაგვარო. რა კაი ხასიათზე ხარ დილიდან? რავი, ცუდ ხასიათზე რატომ უნდა ვიყო? პრინციპში მართალია, ცუდ ხასიათზე რატო უნდა იყო? აწყობილი გაქვს ცხოვრება ჩემს სახლში. იყურე ეხლა აქეთ იქით. ჩადი. ეხლა ოჯახში პურის ამოტანა რა ქალის საქმეა, ჩავალ და ამოვიტან. დედა, დედა, აი ამ პატარა პირში ამხელა ენა როგორ გეტევა ნეტა გამაგებინა. დილიდან იმდენი ილაპარაკე რომ წნევა მამიწია და ამხადა თავის გავა. ხო და ეხლა მაგ წნევას მე დაგიწევ ქვემოთ. დახვიჭე თვალები? რა? აი ვერ ეღირსები მაგას.